Ho ho. გამარჯობა, მე ვარ გიგა, ეს არის ციზაგები გადაცემა ცხარე ფრთებით და უფრო ცხარე კითხვით. დღეს ჩემს თუმარია ადამიანი, რომლის გარეშეც არ გვეცოდინებოდა, რომ რაგბი ჩვენი თამაშია, როგორც ნიაზ მამრიქიშვილი იტყოდა, საქართველოს რაგბის როკ ვარსკვლავი ლევან ცაბაძე, იგივე ლეონსია, როგორც ბრძანდებით, ბატონო ლევან. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემს თუმარი ხართ. 10 ცხარე დაგვაქ, 10 ცხარე соуსი და 10 კითხვა საჭუბჭუკოთ, 10 თემა საჭუბჭუკოთ, როგორც გნებავთ, დავიწყოთ. ტყემლიანი არის ჩვენი პირველი მეგობარი. ბატონო ლევან, თელმა საქართველო მიწის, რას წარმოადგენთ, ვინ ხართ და რა გაქვთ გაკეთებული ქართული რაგბისთვის? მაგრამ ცოტამ თუ იცის თქვენი წარსული, ვიცი რომ მშობლები საერთოდ სხვა მიმართულებით აპირებდნენ თქვენ განვითარებას. მოუყევით ციზაკების მაყურებელს ხელოვანი ლევან ცაბაძის შესახებ. ჩემი გვარიდან გამომდინარე ხდებოდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ну ასე ვთქვათ, ლეგენდარული კომპოზიტორი გოგი ცაბაძე, რომლის ოჯახსაც მე ახლოს ვიცნობ, კახასთან ახლო ურთიერთობა მაქვს მიშვილთან. და ჩემს დიდი სურვილი ქონდა რომ თუ საიდუმლო არ არის რა მუსიკალური ხრით აპირებდნენ თქვენს განვითარებას. ბევრი დავიწყე, პირველი იყო ფორტეპიანო. მე იყო ვიოლინო. და ბოლოს და ჩემს მეგობრიშვილი უკრავდა რუსთავის სახელმწიფო ორკესტრი იყო ფლეიტაზე და ერთხელ შემთხვევით მოვხდით იმის კონცერტზე და მეოთხარი დღეჩემს აი ეს არის ჩემი კარიერა დავამთავრე ფლეიტაზე. რამდენი წლის იყავით თუ საიდუმლოა? აა, ვიქნებოდი 9 წლის. კლასიკური პომიდრის საწებელი. პირველიც ქართულია, მეორეც ქართული. წარე გემრიელი თუ ჯე? გემრიელია, ქართული როგორც ყოველთვის გემრიელი. ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო წარსული გაქვთ იმის გათვალისწინებით, რომ ჯერ მუსიკა, მერე ჭიდაობა და მერე რაგბი. ვიცი რომ საკმაოდ კარგად ჭიდაობდით, მაგრამ საბოლოო ჯამში არჩევანი მაინც რაგბიზე გააკეთეთ. მითხარით ამის მიზეზი, რატო შეიცვალა თქვენი გეგმები ესე? ამ ფლეიტამ მამაჩემო ჩამომიტანა მოსკოვიდან. ამ ფლეიტის ჩანთაში ვალაგებდი ჭიდაობის ატრიბუტებს და ესე მივდიოდი ხოლმე და დედაჩემმა დამინახა ბიჭებს ველოდებოდი იქ. კინოთეატრი რუსთაველი იყო ჭიდაობაზე. აი გონა რომ ბირჟაზე ვიდექი და აი ფლეიტით მცემა მაშინ 900 ღავი. ეს მოხდა სკოლაში, ესეთი თემა იყო, რომ ვიჩხუბეთ და რომ მცემე სამბო მინდოდა და ჩემმა კლასელმა მითხრა მე მიგიყვანო. ეს ოჯახისგან დაუკითხავთ მიგონეს? კი, ჩუმად. აი ესეთი რაღაცნაირი ბავშვი ვიყავი, რაღაც დავისახავდი მიზნად. აუცილებლად ვაკეთებდი და ესე მოვხდი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაზე, ოღონდ წელიწად ნახევარი ისე ვიარე ბერძნულ რომაულ ჭიდაობაზე, რომ ნამდვილად მეგონა რომ სამბოზე დავდიოდი პარიზში. რა გაიარა ეს ხვა სპორტი, რა გეიმი? ფეხბურთი რო აგრეო. არა, ფეხბურთს დავდიოდი. მე ბევრ სპორტზე კალდა წარმოვიდგინე, კალად ბურთელიც ხარ. და რატო რაგბი, ანუ რამ განაპირობა რაგბიში? ეს იმართულება ავიღე მაშინ, თავის გადარჩენაზე ზრუნავდი, ეხა 99-10 წელი წარმოვიდგინე. მე წარმოვიდგინეს მიჭირს, მაგრამ ესე ამომყავი თავი რაღაც საქმე მეგობრებთან ერთად რაღაცას წვალობდით და
ჩემი სახლის გვერდზე არის ტექნიკური სასწავლებელი, რომელსაც ჰქონდა მოედანი და აიქ ჩამოყალიბდა რაგბის კლუბი რუსთავში პირველად. სადაც უამრავი ყოფილი მოჭიდავე და მეც მათთან ერთად აი ესე შემთხვევით გასართობად დავიწყე ხანდახან. და მე ძალიან მიხარია რომ კიდევაც თავი დაანებო და მე არ მეგულება ქართველი რომელსაც ეგ არ მხარი. წავედით. კი ბატონო. სირაჩა. ეს უკვე უცხოურეზე გადა. ეს ესპანურია აბა. აი. ბატონო ლევან, თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი ზოგადად სპორტსმენი, ვინც წავიდა საქართველოსთან საფრანგეთში, რაგბის სათამაშოდ. ვიცი რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ფრანგებმა არც კი იცოდნენ სად იყო თქვენი ქვეყანა და თქვენ მაინც მოახერხეთ თავის დამკვიდრება. მომიყევით თქვენი ფრანგული ვოიაჟის შესახებ და როგორ შეძელით საფრანგეთში საკუთარი თავის დამკვიდრება. ეს იყო 94-15 წლები, ჯერ ვაუ. და ჯერ რაგბის კლუბი გუმარი გაკეთდა ესეთი საქართველოში, თბილისის გუმარი. ტურნეზე წავიდა საფრანგეთში. იქ რამოდენიმე თამაში ვითამაშეთ და ბოლო თამაში იყო ლანგედო რუსინიონის ნაკრებთან, რომელიც ჩვენი გამარჯვებით დასრულდა. და თან სერიოზული ხელჩართული ჩხუბი ატყდა და აი ფრანგული გადაცემები იყო, მიეძღვნა ამ ჩხუბს. კიდევ კაი მიიჩიდეთ ამ ჩხუბში? რა თქმა უნდა, და ფრანგები ამბობდნენ, რომ ჟურნალისტები რა, სპორტული წამყვანები, კიდე კარგიო, მოედანიო შემოღობილი იყო, თორე შეიძლება პარიზამდე ჩამოსული. და აი მანდედან დაიწყო ჩვენი ფრანგული კონტაქტები და ერთ-ერთმა კლუბმა ისურვა ჩემთან თანამშრომლობა და ესე მოხდი იმ კლუბში, ეს იყო შატო რენარი. ეს იყო ნაციონალ ერთის დაბალი ლიგის მესამე დივიზიონი გამოდის. სადაც იმ ექვს თვეში მოახერხე ის, რომ გავხდი წლის საუკეთესო თავდამსხმელი, ესე თქო, ბურჯი. და იქ მქონდა ესეთი ისტორიები, რომ ყველა მიცოდა, რომ ჯორჯიიდან ვიყავი და ეხა ჯორჯია, ну, თურმე გონიათ ამერიკა და უბრალოდ ვერ ხვდებოდნენ რანაირი ამერიკელი ვიყავი და ინგლისური არ ვიცოდი, რა გაურკვეველ ენაზე ვლაპარაკობდი. ინდიელი ამერიკელი. ყოლა. სულ რამდენი ხანი დაყავით საფრანგეთში, რამდენი ხანი ითამაშეთ საფრანგეთში? 11 წელი გამომივიდა. თქვენი ფრანგული ვოიაჟი იმსახურებს ტკბილს ხარესოს. და ეს სადაური სოუსი. ეს არის ქართული, ვაკური. ვაკეში ვაკეთებ და ბატონო ლევან, დავრჩეთ საფრანგეთში. მე ვიცი, რომ საფრანგეთიდან ქონდათ შემოთავაზები. კური მოუკარი რომ წვნელობაზე ქონდა შემოთავაზება, ასევე ვიცი რომ რაღაც ნაკრებში თამაშიც იყო, რაღაცა საუბრები, მაგრამ თქვენ გააკეთეთ არჩევანი და დარჩით საქართველოში. რა იყო ამის მიზეზი, რატო დარჩით საქართველოში? ჩემი პირველი შტაბეჭდილება საფრანგეთში ჩასვლიდან სურვილი იყო მეთქი მე საქართველოში აღარ დაბრუნდები, ეს გაგძლდა პირველი დაახლოებით 6 თვე. და მაგის მერე უკვე ნენელა ვწუნდებოდი იმაში, რომ ის გამონათქვამი ყველა ბაყაყს თავის გუბე ურჩენდა. მართალი ყოფილა და ეს ნოსტალგია ესე შემდეგ და მერე მივხვდი, რომ ყველა ქართველს აქ უფლება წავიდეს, ისწავლოს, განვითარდეს, პროფესიას დაეუფლოს, იმუშაოს, მაგრამ მე ფიქრობ, რომ სულ ყველა უნდა სამშობლოსთვის დავიხარჯოთ. ეს იყო ცდელობა, რომ მე გადავებინეთ ფრანგულ ნაკრებში და დაეძახოთ საფრანგეთის ეროვნულ ნაკრებში. ბ
ბევრი ფაქტორი იყო ის, რომ უფრო ბევრად პოპულარული და ბევრად სახელოვანი ყოფილიყავი, მაგრამ მე მაინც გადავწყვიტე, რომ საქართველოს ნაკრებში მეთამაშე და დიდი სურვილი ჰქონდა, რომ 99 წლის სოფლიოზე მოხვედრილიყავი, სადაც ძალიან ძალიან ცოტა დაგვაკრდა. Ну, если так сказать, фортуна мзурги вакция, потому что პირველად машин და გავსულიყავი სოფლიოზე, ნამდვილად ინფორმაციის ეროვნული ნაკრები იმსახურებდა ამას, მე ფიქრო. კიმჩი ნინძა. ვაუ. ეს უკვე რაღაც ისეთი სახელები წარმოვიდა, რომ ჯობია თვალები დავხუჭო. ბატონო ლევან, სანამ გადავალთ ციძაგების ფლეი-ოფზე, მეხუთე კითხვის მერე ეწყება ფლეი-ოფი. ეხა ფლეი-ოფში შევედით ჩვენ. ექვსეულში ვართ. მანამ ერთი თამაში უნდა ვითამაშოთ. ამ თამაში ქვია 90-იანები, 2010-იანების წინააღმდეგ. მე ჩამოგიტვით 10 რაღაცას და თქვენ მითხარით რომელი ჯობდა 90-იანებში და რომელი ჯობია 2010-იანებში. მე რა ვიცი, არ მგონია ბევრი რამე მაჯობა 90-იანებში. ნახოთ. მუსიკა რომელი ჯობდა 90-იანებს და 2010-იანებს? ხო, მუსიკა უდავოდ 90-იანებში. მენტალიტეტი 90-იანებში უფრო მაგარი იყო თუ 2010-ში? მენტალიტეტი ნამდვილად დღევანდელი ჯობია, იმიტომ რომ ის რაღაც ავანტყოფური თემები თლად წარსულში არ არის გადასულ, დღესაც არის შემორჩენილი, მაგრამ ახალგაზრდობის ძირითადი ნაწილი მაინც მომავალზე ფიქრობს და რაღაც ჭაობში არ ბუყბუყებენ, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ დღევანდელ მენტალობაში, ქართულ მენტალიტეტში გაჩნდა ძალიან ჩემთვის მიუღებელი, მაგალითად ეხ პატრიოტიზმი გოიმობათ აქციეს დღევანდელ ქვეყანაში და მე ესე ფიქრობ, რომ ქვეყანა პატრიოტების გარეშე დაიღუპება, იმიტომ რომ როგორ შეიძლება არ გიყვარდეს ქვეყანა და იმისთვის თავი დადო. თქვენთვის მithumetes წარმოუდგენელია? ხო, ნუ რა თქმა უნდა. ტანსაცმელი 90-იანებში უფრო მაგარი იყო თუ 2010-იანებში? მე ხა პრინციპში მაშინ მოდას რაღაცებს მიდგნა. დღეს რაში წვეტები იმას ის. ასე რომ ის თემა ჩემთვის ალბათ არ ვიცი. Ну, რაღაცები მაშინ მომწონდა და მაშინდელი მომწონს რაღაცები. სპორტი მაშინ უკეთესი საყურებელი იყო თუ ახლა? გაჩნია სპორტს. მოდი პირობითად ფეხბურთი ვთქვათ. მე ხა საერთოდ არ უყურებ ფეხბურთს. რაგბი იყოს. Ну, რაგბიც მოდი ესე ვთქვათ რა, ალბათ ჟინი რაღაცა ელემენტები მაშინ უფრო ჭარბად იყო ჩვენ ეროვნულ ნაკრებში ვიდრე დღეს არის, მაგრამ ტექნიკური მხარე განვითარდა, სარაგბო ინტელექტი ბევრად უფრო შეიძლება ასე ვთქვათ მაღლა იყოს, მაგრამ იმ დროინდელი მოთამაშები რაღაც უფრო კაცური და უფრო რაღაც ესე ვთქვათ სიხისტემეტი იყო და რაღაც სხვა რაღაცა ნიუანსები იყო მაშინ. ესე ჩვენი ფლეი-ოფის ბოლო კითხვა, ჩვენი შემდეგი მეგობარი არის ევა. ევა სადაური. ეს ძალიან ცნობილი კითხვაა. ედემელი არის ევა. ეთყობა ფლეი-ოფი. ცოტა გამწარდა. ისე ტკივილს რო ვიტანდი, ვიცოდი და სიმწარესაც თუ ესე ვიტანდი, ნამდვილად არ მეგონა. ბატონო ლევან, მე ვიცი, რომ თქვენი დამოკიდებულება ქართული რაგბის განვითარების შესახებ არის ცალსახა, რომ შეგვიძლია მეტი ვაკეთოთ, მაგრამ რაღაცები გვაბრკოლებს. მაინტერესებს რა არის ამ მეტის კეთების, მეტის შეძლების გასაღები, ანუ სად გვიჭირს? ვიცი რომ კარგად ვითარდებით, მაგრამ აშკარად რაღაცა მინიმალური პრობლემები არის. თქვენი აზრით როგორ უნდა აღმოფხვრათ ეს ყველაფერი? როგორ საქართველოს ეს გლობალური პრობლემა არის? განათლება, პროფესიონალიზმი. ანუ საერთო განათლების დეფიციტი გვაქვს დღესდღეობით. რატომაც ესე აეწყო, რომ
ну თავიდან ეს ჩვენი საფრანგეთში გადაბარგება ენსახურებოდა იმას, რომ ეს უნდა დაბრუნებულიყვნენ მოთამაშეების შემდეგ. ხო და იქ მიღებული გამოცდილება ჩამოედანა საქართველოში, რაც ესე ვთქვათ, ნაკლებად მოხდა და რაღაც ქვეყანა მიზეზების გამო, იმიტომ რომ საქართველოში ცოტა სხვა მიდგომები გვაქვს. როცა ვზივართ სკამზე, სკამი ჩვენია ბატონო და ამას არავინ არ უნდა შეეხოს. თუ გადავხედოთ სხვა ქვეყნების განვითარების ისტორიას, ესე არსად არ არის. ყველა თავის მოვალეობას ასრულებს, დამსახურებულ მადლობას ღებულობს და მიდის. ოღონდ მომდევნო რომ მოდის იმ დაწყებულ საქმეს აგძლევს, უფრო ამდიდრებს უკეთესობისკენ და ასე შემდეგ. ჩვენთან რომ ახალი მოდის, ანგრევს ძველს და დრო იკარგება ამ ახალი ინვესტიციები, ახალი იდეები, ტრაციახლები და შემდეგ რაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაღი არის ჩვენთან ქართულ სპორტში ფინანსური მხარე. არ არსებობს საგადასახადო სტრუქტურა შექმნილი ყველა ქვეყანაში არის ის რომ სპორტში ჩადებული რაღაც გარკვეული თანხა მოგებაში არ ითვლება და მოგების გადასახადით არ ბეგრავენ, ანუ იმისთვის რომ სპორტი განვითარდეს. ყოველ შემთხვევაში თვით საფრანგეთში ეგრეა და ამით იზიდავენ კერძო ბიზნეს სპორტში. დღესდღეობით ტოპ 14-ის თითქმის ყველა კლუბი უკვე კერძო არის და მუნიციპალიტეტების მონაწილეობა მინიმალური, ანუ მუნიციპალური სპორტი არის განვითარებული იმისთვის, რომ აბსოლუტურად ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს, ანუ უფასოა. ფაქტიურად და მთავრობა აფინანსებს, ქვეყანა უნდა იყოს ჩართული. ქვეყნის ინტერესში უნდა შედიოდეს, რომ რაღაცაში იყო წარმატებული. ეხა დღეს რაგბში კი ვართ წარმატებული ქვეყანა. იყო მე-12 სარაგბო ერი დედამიწის ზურგზე, ცოტა ნამდვილად არ არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გენს ხასიათიდან გამომდინარე, ტრადიციიდან გამომდინარე, ბევრად უფრო წინ და შორ შეგვიძლია წასვლა და ზელანდიელებზე ნაკლები ნახდათ არაფრით არ უნდა ვიყოთ. გეთანხმებით აბსოლუტურად. ეს ბარბიქიო. ბარბიქიო სეზონი კარგი. თქვენ ვერ მოხვდით 2003 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე, რაც არის ძალიან ცუდი ფაქტი. რატო მოხდა ეს, ამაზე მე ვისაუბროთ. მანამ მინდა რომ ესეთი კადრი წარმოიდგინოთ. თქვენ ზიხართ ტელევიზორთან, უყურებთ საქართველოს ნაკრების თამაშს. პირობითად ურუგვაისთან, როგორც მახსოვს, ურუგვაისთან გეგმავდით გამარჯვებას და ვერ მოვიგეთ ეს თამაში. ყველაზე მარტივი მეტოქე. სად ხედავთ საკუთარ თავს ამ დროს მოედანზე? ჩემ ჩეულ ადგილზე სადაც. რას შეცვლიდით ამ დროს? არა, ჩემ მარტო მე იქ არა, იქ მოხდა ისეთი რამე, რომ რამოდენიმე გამოცდილი მოთამაშე ვერ მოხდა იმ ნაკრებში, რომლებსაც ძალიან ბევრი რამის შეცვლა შეეძლოთ. რომელიც სიმწარეს სიცილით გამოხატა. ხო და მე ვფიქრობ, რომ ის 3-4 ადამიანი რო ყოფილიყო იქ პირველ გამარჯვებას. მინიმუმ მოუგებდით ურუგვაის? პირველ გამარჯვებას იქ ვიზე იმებდით, მაგაში 100%-იანი. სულ რამდენი კაცი აკლდა ნაკრებს? თქვენ ჩათვლით? დაახლოებით 3, ანუ 4. 4. საოთხი ძლიერი კაცი. უიმე. კი ბატონო. წავედით. ტროპიკული ცეცხლი. ვაუ. ბატონო ლევა, ჩვენ მაშინა ძალიან კარგი ნაკრები გვყავდა.
ფაქტობრივად ვიყავით ორთა ბრძოლაში ჩართული რუმინეთის ნაკრებთან და ძალიან ბევრ ძლიერ გუნდსაც უგებდით. მაგრამ მქონდა ჩავარდნები. როგორიც იყო ჰოლანდიის ნაკრებთან? არა, ეს მანამდე იყო. ძველ მასე. ეგ საწყისი ფორმა იყო და იგი გვეპატრა. მაშინ თამაშობდით კარგად რაგის, მაგრამ ძალიან დიდად დიდი სხვაობით წავაგეთ ჰოლანდიაში. და შეიძლება ყოფილიყო ამის მიზეზი. სარაგბო ინტელექტის არ ქონა. არასწორი ფიზმომზადება, თამაშის არასწორი მომზადება იწოდა ყველაფერი. რამდენი ხანი დაგჭირდა რომ ცოტა მაინც დამგვანებოდით ნორმალურ რაგბის გუნდს? ნორმალურ რაგბის გუნდს მინდა გითხრათ, დღესაც არ გავართ. ეროვნული ნაკრები. უბრალოდ ჩვენ წინაპარს იმდენად აქვს ეს ნაომარი და ხმალი ნაკნები პატიცემული რომ მე მგონია რომ ეს გენშია გადასული და ქართველი მოედანზე თუ ოდნა ჯანზია ის ეგზნობს თავს როგორც წყალში ეს ზვიგენი მაგალითად მითუმეტეს შერკინებაში მაგრამ აი სადაც უკვე სხვა რაღაცებია ცოტა საჭირო იქ ცოტა გვიჭირს იმიტომ რომ არა გონება ქართველი ყოველთვის ნიჭიერი იყო მაგას ვერ ვიტყვი აი უკანა ხაში იმდენად სწრაფად ხდება ყველაფერი რო იქ ინსტინქტის დონეზე უნდა იყოს აზროვნებას იქ ვერ მოასწრებ რა ანუ შენი ორგანიზმი უნდა წყვეტდეს ამას ამიტომ ამ უნარჩვევებს იქ ასწავლიან ბავშვობიდან და უნვითარებენ ბავშვობიდან ჩვენთან ეს ახლა დაიწყო ეს რაღაცები და ნელ-ნელა გამოსწორდება რა ანუ საკლია უნარჩვევები, რომელიც ინსტინქტის დონეზე არის. მექსიკაში ჩავედით. აუ. ადიოსის წამოსაღებად. მექსიკო. ადიოს, ლეონსიო. ვერ მომიშოთ. მოდი. ვერავი ვერ გეტყვის. ვერც თქვენ და ვერც მე რომ ბოლომდე არ ვჭამთ. ჰუ. ისევ 2013 წლის მსოფლიო ჩემპიონატი. კლოდ სორელის ნაკრები. თქვენ ვერ მოხვდით ამ ნაკრებში ადამიანი, რომელმაც ფაქტობრივად სიცოცხლე გასწირა, რომ ნაკრები გასულიყო მსოფლიო ჩემპიონატზე. მიზეზი მაინტერესებს იმის, რატომაც არ იყავით მსოფლიო ჩემპიონატზე. ხო, ნუ იქ მიზეზი ბევრი არის. მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ის არის, რომ უბრალოდ მე როის ტრავმა არ მქონდა და მაგას ვერავინ ვერ გაბედავდა. მაგრამ დავიჯერე მარტო ტრავმა იყო მიზეზი? არა, ბევრი იყო მიზეზი. უშუალოდ კლოცორთან ურთიერთობა, არა, იქ მთელი რიგი რამები მოხდა. ჩვენ ისედაც ცნობილები ვიყავით და ახალი სახეების გამოჩენა უნდოდათ, რომ მომავალი თაობა გასული ყოველწოვეთში და მომავალი თაობა ყოლოდათ ოხოხო. ვაუ, ჩემი. ესეთი უცხინარი მიზეზი იყო დაუჯერო? ხო, კი. აა შეგახსენებთ რომ გვაქვს კეფირი? წინწერის გასანეიტრალებლად ჩვენი ბოლო მეგობარი არის მეგრელი ასასი. ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემი სტუმარი იყავით. ამას მაინც ვემშვიდობები ხოლმე, რა იცი, რა ხდება მეგრელი ასასის მერე. აში დაუკარეთ ამ ადამიანს. თუ შეიძლება. ბატონოლევა. ჩვენ ესე ვიცნობ რაგბები, ბოლომდე ვიხარჯებ. ბოლოს. მატჩი რუმინეთთან. თქვენ იღებთ ძალიან საშიშ ტრავმას. გამოდიხართ მოედნიდან და მინდა რომ ეს ისტორია გააქცეოთ. ხო, აი მაშინ ზუსტად მაღაზიულ აპარაკობდით. მაშინ სულ რამოდენიმე მოთამაშე იყო, რომელსაც
ჩვენ თავზე გქონდა აღებული რაღაც რაღაც მოვალეობები და როგორც კი ერთი ერთი ფიგურა მოაკლდებოდა, ეგრევე პრობლემები იქნებოდა. მაგ პერიოდისთვის მე გახდით კაპიტანი და ბევრი კომბინაცია ისე ქონდა აწყობილი, რომ ბევრში მე მონაწილეობდი. მაწუხებს სერვიკალის თიაქარი და ნერვი მოყვანა. ხოდა მაგიტომ გამომიყვანეს სასწრაფო წესით. ვიგებდით და დომინირებდით რუმინეთზე. წელა რო გითხარით, რომ 99 წელში ქონდა შანსი მსოფლიოზე გასვლის, ზუსტად ეგ იყო, რომ აი რუმინეთმა მაინც გამოცდილებით გვაჯობოს ცოტათი გადაგვირჩა და პირველად იყო შანსი რეალური იმის, რომ რუმინეთი დაგვემარცხებინა და დაგვემარცხებინა ბუქარესტში და არა თბილისში. შემემთხვა ტრავმა და რაღაც აირია სიტუაცია და რუმინეთმა თამაში ამოგვიქაჩა და უკვე წაგება დავიწყეთ და მაშინ მივიღე გადაწყვეტილება, რომ დავრუნებულიყავი მოედანზე, რადაც არ უნდა დამჯდომონა. სიმართლე რო გითხრა, მე ბევრი აღარაფერი გამიკეთებია მოედანზე, იმიტომ რომ საშინელი ტკივილი მქონდა, მაგრამ ჩემმა მოედანზე ყოფნა რაღაც ისეთი მუხტი დააბრუნა, რომ მაგრამ ლეო თქვენ დაბეთ. კი, აღმოჩნდი კარგად გიძლიერე. და იმ ტრავმის სამაგირო გადავიხადე მაგლელოთ. ეს იყო ძალიან დიდი წინ გადადგმული და ბიჭი. ისთვის რომ სოფლიოზე გავსულიყავით რა. პირველ სოფლიოზე დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველა სათამაშო სპორტი. ტაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მაგარი ამბავი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. როგორ გამწარეთ ბატონო ლევან? აი, მეტყობა. მითხარით ერთი სპორტსმენი, რომელსაც ესე გამწარებდით, აი მე, მოიყვანეთ წიწაკებში, აი თქვენ ადგილას დასვამდით. კალაც. კახი კალაც. ძალიან კარგი. მიღებულია ბატონო კახი გამოწვევა ლეონსიოსგან. დღეს ჩემი სტუმარი იყო თანამედროვე კიარა და საერთოდ ქართული რაგბის ცოცხალი ლეგენდა ლევან ცაბაძე, იგივე ლეონსიო. მადლობა. Epirinada.